Ganz ganzadebit da tserilit, romozet saubaria sakartveloshi, finansuri dakhmarebis mosaudnel shecherebaze da khals atseren mas europarlamentarebi, ak mteli ideologiuri spektria faktobrivad europarlamentis tsarmudgenili. Da ukitkhobt aset citatas rom urtiertoba evrokavshirtan chveulebri ver gagrzeldeba. Upro vtsvlad agvixsendit konkretulad ras nishnevs es fraza chveulebri ver gagrzeldeba, ra formit mokhdeba es an tbilisma rogor unda aitsilos tsudi shedegebi. Ganz herzlichen Dank, Tamara, dass ich heute Abend hier zu Gast Tamar, sein kann. Ich finde, das ist eine große Möglichkeit, mit den georgischen Bürgern und Bürgerinnen, das unterschreiben vielleicht noch mal näher zu erklären. Viele von uns, die alle Freunde von Georgien sind, verfolgen uns seit langer Zeit die unglaublich frustrierenden Debatten seit der Wahl im Oktober. Wir alle haben sehr viel Zeit darauf verwendet, Oktobris, არჩევნების შემდეგ. Ძალიან ბევრი დრო დავხარჯეთ იმაში, როგორ მივიდეთ კომპრომისამდე, პრობლემის გადაწყვეტამდე. Და ჩვენ საუბრობთ შარლ მიშელზე, რომელიც არის ევროპული კავშირის საბჭოს პრეზიდენტი. Ძალიან დიდი კაპიტალი ჩაიდო საქართველოში. Იმისთვის, რათა კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ, რომ საქართველო ევროპისთვის, ევროკავშირისთვის არის აბსოლუტური პრიორიტეტი. Amis შემდეგ უმაღლესი დონის დიპლომატი გამოვაგზავნეთ საქართველოში პირადი წარმომადგენელი შარლ მიშელისა ბატონი კრისტიან დანიელსონი რათა მას გაეწია მედიაცია შუამავლობა დაპირისპირებულ პოლიტიკურ მხარეებს შორის და ყველაფერი მისულიყო შეთანხმებამდე და ახლა ხედავთ რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა საათობრივად მათ შორის ღამის საათებში დახარჯული დროისა სიტუაცია არ წასულა წინ ხელი არ მოწერია არაფერს და ჩვენ ვთქვით კარგი კმარა ჩვენ ეს არ არიან ცალკეული ევროპარლამენტარები ჩვენ ცალკეული პარტიების წარმომადგენლები ჩვენ ვართ თანაპასუხისგებელი ჩვენ პოლიტიკურ ფრაქციებში საქართველოს დღევანდელ პოლიტიკაზე ჩვენ ვდარდობთ ხელავთ საქართველოს მომავალზე როგორ უნდა წავიდეს ყველაფერი ეს არ არის ცალკეული ევროპარლამენტარების აზრი ეს არის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე მათ შორის ქალბატონი რომელიც უშუალოდ პასუხისგებელია საქართველოსთან ურთიერთობაზე არ არის მართალი რომ ამას არ აქვს მნიშვნელობა და უბრალოდ კერძო აზრია ცალკეული ევროპარლამენტარებისა არა ეს ასე არ არის ჩვენ საუბრობთ მაკროფინანსურ დახმარებაზე ამის შესაძლო შეჩერებაზე ან შემცირებაზე აქ არ არის ევროკავშირზე აქ არის საუბარი საქართველოზე საქართველოს მომავალზე საქართველო იყო აბსოლუტური ლიდერი იყო სამაგალითო ქვეყანა წლების განმავლობაში და იმ ადგილს ისე უნდა დაუბრუნდეს ეს არის ევროპისა და ამერიკის ამოცანა კარგად იცით განცხადებები რაც მოყვა ევროპარლამენტარების წერილს უმრავლესობის მხრიდან არაერთხელ თქვით რომ ეს არ არის კონკრეტული პირების კერძო პოზიცია და თქვით რომ ევროკავშირი ღელავს სხვათა შორის ღელავს სამოქალაქო სექტორი ღელავს მედიაც ასეთი მკაცრი წერილის ტონი მედიის მეხსიერებაში არის ნაკლებად და გარკვეულწილად ნეგატიური მოლოდინიც გაჩნდა ამ მიმართებაში რომ თუ ასე გაგრძელდა შეიძლება ევროკავშირმაც ხელი ჩაიქნიოს გავიდეს ერთგვარად კავკასიიდან ასეთი ტიპის მოლოდინებს აქვთ თუ არა საფუძველი ვიდრე დავუბრუნდებით კვლავ კონკრეტულ პოლიტიკურ განცხადებებს ამ თემაზე მაინტერესებს თქვენი პოზიცია ევრო კავშირს არ აქვს ინტერესი დატოვოს კავკასია ჩვენ პირიქით უფრო ძლიერად გვინდა ვიყოთ ადგილზე წარმოდგენილი მაგრამ შესაბამისი პარტნიორები გვჭირდება საქართველოს მთავრობა ამბობს რომ 2024 წელს წარადგენს განაცხადს ევროკავშირის წევრობაზე და მეორე ხელით არ არის მზად ყველაზე პატარ-პატარა ქვეყნებთან ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან გამონახოს საერთო ენა რათა ოპოზიციასთან კომპრომისულ შეთანხმებას მოაწეროს ხელი ეს არის აბსურდი და მე ვფიქრობ ვერ გაიგო საქართველოს ხელისუფლება ჩვენ არ გვინდა აქედან წასვლა საქართველოს მთავრობა ცდილდება ამ ყველაფერს ჩვენ გვინდა საქართველო კიდევ
Bereich von Infrastruktur, Umsetzung, gemeinsam mit der Regierung und der Opposition. Das ist unser Ziel. Es ist ein Agreement. Miza ni magram pirueli